მე და ალექსანდრა მივდივართ. სად მივდივართ, ალექსანდრა? ლამაზი ლამ დაფალაფისი ეს. მოკლედ, ამას ალგე გეტყვით რისი თქმაც უნდა, მაგრამ ეხლა ჩვენ მივდივართ დაბადების დღეზე. უნდა ითამაშოს, იცი და მან. როგორ ლამაზად გაუკეთებიათ მზიურის პარკი. აქ უნივერსიტეტში რო დავდიოდი, მაშინ ვიყავი ბოლოს. Сейчас пойдем. Найдем. Да я тоже точно не знаю. Так красиво все сделали. В мое время так не было. Посмотри, какая ты красавица. ცეთი ლამაზია, ალექსანდრა. ჩვენი კაზაჩოკებიდან უბალანსები, ყველაფერი გარეცხილი იყო და არ გაშრა და მივდივართ ამ ზარას კედებით. როგორი ლამაზია, ნახეთ. Давай, пойдем. რატო უყავთ ბავშვებს წინ სირბილი, ვერ ვხვდები, სულ დარბიან, სულ. Вижу, вон туда нам надо подняться наверх. Давай. Всё. ალექსანდრა მყავს მოყვანილი დაბადების დღეზე. თამაშოვანა სივრცე არის მზიურის პარკში. საოცარი ადგილი ყოფილა, არც ვიცოდი თუ იყო ესეთი ძალიან მაგარი. ადრე მეგონა რომ ყველაზე მაგარი იყო ABC Land-ი, რატომღაც აი საქართველოში ყველა ძალიან აქებდა ABC Land-ს. ცუდი ნამდვილად არ არის, მაგრამ უბრალოდ აქაურობას დააკვირდით. ნახეთ რა სილამაზეა. ნახეთ რა კარგია. ტორტი, როგორი საყვარელია. ველოდებით ტორტის ჩაქრობას, ულამაზესი ტორტი აქვთ. ალექსანდრას ისე მოეწონა დაბადების დღეზე. მოდის და იძახის, რომ იქნებ მეც აქ ავღნიშნა დაბადების დღეო. მართლა სასწაული ადგილია, ესეთი ადგილი პირველად ვნახე ყველგან. ანუ არსად არ მინახავს მართლა ძალიან მაგარი გასართობი სივრცეა თამაშობანა, ძალიან მოგვეწონა. მაგრამ ნაყინი საოცრება. ხედი. მე როგორ მიხარია რომ მოეწონა ყველაფერი. საოცარი გოგო მყავს. საოცარი ალექსანდრა. Да, а что там красное снизу, которое? Маршмеллоу, сказали. Маршмеллоу и bubble gum. Ну да. Yes? Да, два bubble gum. Один с малиной, походу, один с Давай. Один с жвачкой. Давай не на лестнице, а вот так просто на горочку поднимемся. Хитрулечка мамина. ჩემი დაქალი უკვე სახლში იქნება წასული, თორე შევუვლიდი აკურატნა სამსახურში. აი ესე გამოიყურება ნაყინი. იცით როგორი გემრიელია? ზევით არის ბაბლგამი, ქვევით არის მარშმელოუ. ალექსანდრა ცეკვავს. სიგმა, სიგმა, бой, სიგმა. На, ბერი. ბერი, იდი დავაი. გავისეირნოთ ვაკეში. საუკუნეა აქ არ ვყოფილვარ ესე. სალონს თუ არ ჩავთვლი, თმები რო შევიღები. ალექსანდრას ისე მოეწონა. В этом районе так много русских. Не бойся. Не бойся. Пошли, покажу. ძაღლი შეეშინდა. ალექსანდრას კითხვა აქვს ამ რაიონში რატო არიან ამდენი რუსები? წამოდე. ალექსანდრამ გავისეირნოთო და წამოდით. Где прогуляемся? Где ты хочешь? Давай на площадку. В смысле? На площадку. У нас в районе есть площадка. О, белорусы идут. Они сказали. Иди догони их. И скажи, что ты тоже белорусочка. Иди давай, вот. ვაკეში ალექსანდრა პირველად არის, არასოდეს არ ყოფილა. ეს რაღაცა ახალია მისთვის და ძალიან მოეწონა სხვათა შორის. მეც მომწონს, აქ სიამოვნებით ვიცხოვრებდი. საჩემო ვაიბია. მომწონს ეს პატარ-პატარა ესეთი კაფეშკები რო არის და რაღაცნაირი ესეთი ლამაზი ქუჩები, მაღაზიები, ხალხი უფრო მშვიდი დადის. რაღაცა მაინც სხვა ვაიბი ტრიალებს, მინდა გითხრათ. პრინციპში ვინც აქ ცხოვრობთ, კი იცით, რასაც ვამბობ და რაზეც მაქვს საუბარი. ლოქსიტანის მაღაზია. მახსოვს მარკ ფარმელში რო დავიწყე ბელარუსში მუშაობა, მეორე დღესვე ლოქსიტანიდან დამირეკეს და უკვე იქ კონტრაქტზე ხელი მქონდა მოწერილი და დავრჩი გაღიმებული. თორე რა თქმა უნდა ლოქსიტანში წავიდოდი. ჩირიქ-ჩირიქ, პოჯამ. Смотри, какой хороший. ვაიმე როგორი საყვარელი. Нет. Не, всё хорошо у него. ბოზი რა საყვარელია. წავედით. Подписчики, мы сегодня делаем лапки с мим. У меня, конечно, есть лапки. Так что смотрите. Но мы сегодня будем снимать видео про лапок. Набирайте где-то 1000 лайков. Иди давай, დო. აშკარად ჩემ შვილს ძალიან უხდება ვაკე. დიდი ფული აქვს რა, ანუ. დედი. Люблю. Дай вторую ручку. Сейчас. Вторую ручку. აი რა, მაგრამ როგორი სიმშვიდეა. Александра, смотри, как тихо всё. Как хорошо, да? Поправь платье. Видите это платье? Да. Это для бабушки Лили. Александра говорит, что это платье подойдет бабушке Лили. Ты такая милашка у меня. Сейчас плакать буду. Я, конечно, купила бы, но они стоят, не знаю. Пойдем. 1,50. Очень дорого. ერთად დავტესტოთ ჩემი ახალი iPhone-ი. ვნახოთ, როგორი ვიდეო გამოგვილა დღეს. ალექსანდრა რაც გამოვიდა, უკვე ორჯერ წაიქცა. გამოვედით გარეთ, დღეს ფანტასტიკური ამინდია, თბილა. ალექსანდრა თავისი სამოკატით მიქრის წინ. გეგმაში გვაქვს ვიყიდოთ ნაყინი, არ ვიცი, ალბათ ერთი ორ თვეზე მეტია, ვოცნებობ სენდვიჩის ნაყინზე და ძალიან დიდი იმედი მაქვს, ეხლა რომ მივალ მაღაზიაში, იქნება. ძალიან მინდა. ალექსანდრა სასწრაფოდ მეძახის. А? Нету что? Там были лавочки. Ну да. А сейчас нет. Вот хорошо, что убрали, да? Почему? А зачем? Ну. Под мостом. ჩვენი პარკი. როგორც ყოველთვის, სხვათა შორის ძალიან მოვლილი და სუფთაა. ძალიან მომწონს ჩვენი პარკი. აქ სეირნობა ალექსანდრას ძალიან უყვარს. ველოდებით დედაჩემს, დედაჩემიც უნდა ჩამოვიდეს და ყველამ ერთად ვჭამოთ ნაყინი. და მერე დედაჩემი გვეპატიჟება ღომზე. ღომი უნდა გაგვიკეთოს დღეს. ბავშვები, დღეს შაბათია, ისვენებენ, სკოლა არ არის, მშვენიერია ცხოვრება. ალექსანდრა გავარდა იქით სადღაც. ალექსანდრას გაახსენდა თოვლი რო იყო მოსული და როგორი ლამაზი იყო. ალექსანდრა, ты сейчас чуть-то третий раз не упал. Это не смешно. მამის მესამედაც წაიქცა. აუ, ნეტა როგორი იქნება აქედან ვლოგი. ძალიან მაინტერესებს. მაგრამ მე მაინც მინდა გითხრათ, რომ Samsung-ის გინდაც ფოტო, გინდაც ვიდეოს ხარისხი ბევრად კარგია. ფოტოები ზუსტად შემიძლია გითხრათ, რომ ბევრად კარგია. არ ვიცი, მიუხედავად იმისა, რომ მე ძველი Samsung-ი მაქვს S21 Ultra. ბევრად მომწონს ფოტოების ხარისხი, რა ვქნა ასეა და რა гавაკეთო. Положи себе. Нет. Куда мне девать? Карман. Тогда возьмите мячик ваш. Тогда შემომტენა ყველაფერი მე და მიდის თვითონ თავისუფლად თავისი სამაკატით. ალექსანდრას საყვარელი გასართობი. Скажи. და ო, მარინუშკა. დღეს დიდი დღეა. ეხლა უნდა ჩავრთო ნოუთბუქი და შევამოწმოთ ერთად გრინ ქარდის პასუხები. რა იცით რა ხდება? რას ვაკეთებთ? მაგრამ ალექსანდრა რო ამოიჩემებს, всё, გუშინ მამამისმა გამოუგზავნა. Они сейчас такие милые. Дай мне хотя бы. Давай, мы сейчас лапки будем делать. თათები ერთი მომენტი, მაგრამ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რამე გამოვა. Мне кажется, ამისათვის დაგვჭირდება. или ты только хочешь. Вот эту я Еве хочу подарить. На, бери. Не, вроде нормально все. Да, просто липко. Не мойся, давай сейчас вот так хорошо покажем. Ой, давай. Блин. Давай. Давай я сфоткаю. Можно это? Давай сфоткай, сфоткай. Сейчас, всё. просто немножко. Вот это прямо хорошее. Это тоже хорошее. Да, просто липко. Положи. Я руки мыть. Иди, пожалуйста, в эту самую.